სოფლიოს თასის საკვალიფიკაციო ჯგუფში მესამე შეხვედრა ჩაატარა საქართველოს წყალბურთელთა ნაკრებმა. ჩვენი ქვეყნის გუნდი მსოფლიოს მოქმედ ჩემპიონ ესპანეთს შეხვდა და 10-20 დამარცხდა. მეტოქე სამ პერიოდში 18 ბურთი გაიტანა, ხოლო დასკვნითი მეოთხედი ქართველმა წყალბურთელმა 5-2 მოიგეს. საქართველო ბეჯგუბში გამოდის, სადაც მისი მეტოქეები მასპინძელი მონტენეგრო, ესპანეთი, ავსტრალია, სერბეთი და საბერძნეთი არიან. ჩვენი გუნდი ბეჯგუბში 1 მოგებითა და 2 წაგებით მეოთხე ადგილზეა, მომდევნო ტურში კი 13 მარტს საბერძნეთს შეხვდება.